ის რო ვთქვათ, მე მომიწოდებენ რომ გავაკეთო ის, რაც ამ მომენტისთვის არ გამომდის ჩემს შესაძლებლობების ზღვარს სცილდება და თან არავინ არ იკვლევს ამას, შემიძლია თუ არა, არავინ არ ცდილობს რომ ინდივიდუალურად მიდგომა და ამ დროს მოვდივარ და დედაჩემიც არ ცდილობს მაგას. ხო, დედაჩემიც უაპელაციო, ხო. ესეა და ხო, დედაჩემიც უაპელაციოდ მეუბნება რომ რა ცეკვაზე ხო დადიოდი, ხო მოგწონდა რანაირად არა უნდა იარო, ხო? აქ თუ მე ვთქვათ ვაწყდებ ძალიან ხშირად ეძახით ხოლმე სიზარმაცეს, სიზარმაცის ქუთქვეშ ინათლება, მანიპულაციის სახელით ინათლება, რომ აი შენ ხა გეზარება სინამდვილეში, აბა რა უნდა აკეთო, აბა უსაქმური უნდა იყო და მაშინვე მოდის კრიტიკა, აკრძალვა, შეზღუდვა თავისთავად. ანუ ნაცვლად, ხო, კი ბატონო, ამას ვხვდები. კი, და ჯერ ამ დროს ჯერ არ ვიცი მიზეზი. არ გამომიკვლევია კარგად ჩემ ბავშვს რატო არ უნდა ცეკვაზე სიარული, ხო?